გამგებელი, რომელმაც თავისი ვინაობა დამალა, ხულოს მუნიციპალიტეტის გამგებელი მამულ ჩაინიძე ქართული ოცნების წევრებისა და ადგილობრივების შეხვედრის ჩაშლას ცდილობდა. ინციდენტი სოფელ ვერნებში მოხდა. ჩაინიძემ ჯერ პრეზიდენტის ქება დაიწყო, შემდეგ კოალიციის წევრ ზაალ გოგსაძეს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა და პოლიციის გამოძახებით დაემუქრა. გამგებელი აგრესიული იყო სააგენტო ინფოცხრის ჟურნალისტის მიმართაც. ჩაინიძე ჯერ კამერებს დაემალა, მოკლე კომენტარის დროს გამგებლობა უარყო, ბოლოს კი სააგენტოს გადამღებ ჯგუფს აპარატურის დამტვრევით დაემუქრა. Я не знаю, что это такое.